მოგესალმებით მებით ტია ჯიზე, რუსეთის ფედერაციის ხელისუფლებამ შეადგინა რუსი მუსიკოსების შავი სია. ისინი კონცერტებში არასასურველ შემსრულებლებად არიან აღიარებულები. გამოცემა ფონტანკა აქვეყნებს აკრძალული მუსიკალური შემსრულებლების სიას, რომელთა შორის ერთი ქართველი მომღერალი, მარია თოთიბაძეა შეყვანილი. მანამდე უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან მალევე პუტინის პირველი შავი სია შედგა, სადაც ის მომღერლები იყვნენ შეყვანილები, ვინც უკრაინაში რუსულ ინტერვენციას ეწინააღმდეგებიან. მარია თოთიბაძესთან ერთად შავ სიაში შეყვანილები არიან 30-მდე მომღერლები. მარია თოთიბაძე დაიბადა 1996 წლის 12 მარტს მოსკოვში. ის მხატვარ კონსტანტინე თოთიბაძის შვილია. დღეისათვის სულეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.